ეს ვიდეო ფრაგმენტი მიხელ სააკაშვილის პალატაში სათვალთვალო კამერის მიერ 2022 წლის 6 ოქტომბერს არის ჩაწერილი და ის მესამე პრეზიდენტის უმძიმესი მდგომარეობის პირდაპირი დადასტურებაა. ვიდეო მასალის ამ მონაკვეთში ნათლად ჩანს, როგორ არის დაუძლურებული მიხელ სააკაშვილი და როგორ უჭირს მას წონასწორობის შენარჩუნება. პაციენტი სააკაშვილი ლოგინიდან წამოდგომას და გადაადგილებას მხოლოდ კედელზე მიყრნობით ახერხებს. უკან დაბრუნებისას კი თავბრუსხვევის გამო კვლავ ლოგინზე ეცემა. ამავე დღის ჩანაწერის სხვა მონაკვეთში მძიმე მდგომარეობაში მყოფი სააკაშვილის კიდევ ერთი ფრაგმენტი იქცევს ყურადღებას. პალატაში გადაადგილებისას პრეზიდენტი თავს ცუდად გრძნობს, ეცემა და წამოდგომას მხოლოდ მეტ პერსონალის დახმარებით ახერხებს. თუმცა ეს მხოლოდ გასული წლის ოქტომბერი და მხოლოდ ერთი დღეა. მას შემდეგ კიდევ 4 თვეა გასული და მდგომარეობა კრიტიკულადაა დამძიმებული. დღეს გიული ალასანიას ვივამედის ექიმებმა სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ბოლო ცნობები მიაწოდეს. პრეზიდენტის ამჟამინდელი წონა 67 კილოგრამს შეადგენს, რაც უკიდურესად დაბალი მაჩვენებელია. კვლავ პრობლემად რჩება კვება, რომელიც ინტოქსიკაციის გამო ისევ შეუძლებელია. კატასტროფული მდგომარეობა არის, 67 კილო უკვე ადამიანი, ეს უკვე ზღვარი არის, შემდეგაც იწყება ორგანოების კათიშვა, რომლის შემდეგაც უკვე აღარაფერი, სიკვდილის მედი აღარაფერი აღარ რჩება. და აი ძალიან მაინტერესებს, აი რუსთავი ორი იმედის ვერ ხედავ, აი თქვენ უფროსებს უთხარით, რომ მოგცემ საშუალება, რომ მიყვიდეთ და აი გადაიღოთ რეალური კადრი და არა ის, რაც გუშინ დაჩვენეს. მიხელ სააკაშვილის უფლებადამცველები კი უახლოეს დღეებში სააპელაციო სასამართლოსთვის მიმართვისთვის ემზადებიან. პირველი ინსტანციის განჩინება ადვოკატებს რამდენიმე საათის წინ ჩაბარდათ. სავარაუდოდ საქმეს ახლა კოლეგია განიხილავს. პირველი სხდომა კი მომდევნო კვირას ჩაინიშნება. უფლებადამცველები საქმის მასალებს დაურთავენ ვივამედის პალატის კამერის ჩანაწერებსაც, სადაც ნათლად ჩანს უცხოელი და ქართველი მედიკოსების მიერ ჩატარებული ის სამედიცინო კვლევები, რომლებიც მოსამართლე გიორგი არევაძემ არ გაითვალისწინა. ჩვენ ამბობდით, რომ ცუდად იყო ეს ადამიანი და მოსამართლემ არის სურვა, რომ მისულიყო მასთან პალატაში, თუმცა სააპელაციო სასამართლოში იგივე საკითხს დავაყენებთ. კიდევ გვაქვს ჩვენ ვიდეო მასალა გამოთხოვილი, ეს უნდა მივიტანოთ პენიტენციურს და იმიტომ სულ ყოფილად არ მოუციათ, წერილი მომივიდა გუშინ, რომ ამზადებთო. ამ ვიდეო მასალებშიც უამრავი გულყრის ეპიზოდი, მაგალითად 6 ოქტომბრის გულყრის ეპიზოდი არ სააკაშვილის ქონდა ჩვენთვის ნათხამი, ანუ მას ისიც კი არ ახსოვდა, რომ ეს გულყრის ეპიზოდი ქონდა და რაც თავარი არც ამოთხოვების ისტორიაში არ არის. სააკაშვილთან პალატაში შესასვლელად კი სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრი ექიმებიც ემზადებიან. მედიკოსების ვიზიტი მძიმე მდგომარეობაში მყოფმა მესამე პრეზიდენტმა თავად მოითხოვა. ომბუდსმენის აპარატის მიერ შექმნილი კონსილიუმი სავარაუდოდ პაციენტს მიმდინარე კვირას მოინახულებს და მის ამჟამინდელ მდგომარეობას შეაფასებს. ალბათ ამ კვირაში ამ კვირაში ვფიქრობთ, რომ განხორციელდება სახალხო დამცველის ექსპერტთა ჯგუფის ვიზიტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან მათ ექნებათ შესაძლებლობა გამოიტანონ ობიექტური ინფორმაცია, რაც საზოგადოებისათვის ამჟამად ცნობილი არ არის. 20 თებერვლის მასშტაბური აქციისთვის ემზადება უკრაინელი უფლებადამცველი მარკ ფეიგინიც. მთავართან საუბარში ფეიგინი პირდაპირ ამბობს, რომ სააკაშვილის წინააღმდეგ საქართველოს ხელისუფლებამ დანაშაული ჩაიდინა და ადამიანის უფლებები უხეშად დაარღვია, რაც ქვეყნის ევროპულ მომავალზე აუცილებლად პოვებს გავლენას. მიხელ სააკაშვილის გადარჩენა საქართველოსთვის მნიშვნელოვანია. როდესაც ამბობენ, რომ მან რაღაც დანაშაული ჩაიდინა და ამიტომ ისჯება, სასაცილო და არასერიოზული განცხადებაა. ჩემთვის გაუგებარია, რატომ ძულთ მოქმედ ხელისუფლებას საქართველოს მესამე პრეზიდენტი. არ მახსოვს სააკაშვილი ასე მოქცეოდა მის პოლიტიკურ ოპონენტებს ან ბატონ შევარდნაძეს. სააკაშვილის პატიმრობა წინააღმდეგობაშია ქვეყნის ევროატლანტიკურ მისწრაფებებთან და საზოგადოებრივ აზრთან. ქართველებს სურთ მოსკოვის დღის წესრიგის დაბრუნება? თუ სააკაშვილის საქმე სამართლიანად არ გადაწყდება, საქართველო ევროპული ინტეგრაციის პერსპექტივებს დაცილდება. მე როგორც იურისტი მივიჩნევ, რომ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ კანონი დაირღვა. ამასთან დანაშაულია საავადმყოფოს კადრების გავრცელებაც. მოუწოდებთ ადამიანებს 20 თებერვალს ქუჩაში გამოვიდნენ და მიხეილ სააკაშვილის გადარჩენას მხარი დაუჭირონ. ის პოლიტიკური პატიმარია. პარალელურად მიხელ სააკაშვილის უფლებადამცველების სარჩელს ამზადებენ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსთვისაც. საქართველოს მესამე პრეზიდენტის საქმეს ევროპული სასამართლო დიდი ალბათობით სააპელაციო სასამართლოს მიერ საქმის განხილვის შემდეგ განიხილავს.